გამარჯობა. Мы супругеловани, ваш საქართველოს მოქალაქე, დაბადებული თბილისში, ორი შვილის დედა, მეუღლე, მეგობარი, შემოვიფარგლები ამით. Санам ам интервьюс დაიწყებდით. Бемсатებოდი. თქვენს მოს санам მოხვიდოდით, ცოტა მოუწესრიგდით, მაგავიკეთე და გელოდებოდით. Родесац მე დავიპატე. Როგორც დედა ამბობს, იყო ძალიან სითბო 21 მარტს. А газапхулзе ситбоши საოცარი მზე იყო და ოჯახში ძალიან უხაროდა, იმიტომ რომ პირველი გოგო გავჩნდი. გელოვანებში. მოგონება ჩემი ბავშვობიდან. შეხეთეშორს ამ ბოლხანებში ვფიქრდები, ვინც ყובה 90-იანი წლების ისტორიებზე, ჩემი თაობა, ხო? ხო იყო რაღაცა სიბნელე, საშინელი პერიოდი, მაგრამ ყველა რატომღაც იხსენებს, რომ ხო იყო ესეთი ძალიან რთული პერიოდი, მაგრამ მაინც როგორი კარგი ბავშვობა ჰქონდა. ხო და ვფიქრობ, რა იყო ეს? ალბათ იყო ერთად ყოფნა და ყველა გზნობდით ერთნაირად თავს და ბედნიერად და მეც ესეთი ბავშვობა მქონდა და გავიხსენებ სახლიდან. გზას ჩემ სკოლამდე, როდესაც გავდიოდი და იქიდან მოდიოდი. ბევრი რაღაც აზრები და ამბები იყო. როდესაც პირველად ვიმღერე, როგორც დედა ყובה, 3 წლის ასაკში ეს მივედი ფორტეპიანოსთან, რაღაც ბრაზილიური სერიალი იყო და ცდილობდი რომ ამეწყო რაღაცა მელოდია. და დედამ შემამჩნია რომ ეს დარარარა დარარა რაღაცებს ვაწყობდი. ალბათ ეს იყო ჩემი პირველი მუსიკასთან შეხვედრა. როდესაც ვუსმენ. აი ხა მაგალითად სანამ თქვენთან მოვიდოდი შესახვედრად, მანქანაში იყო მორიკონეს დებუსის ეს თემა. ცოტა ცრემლიც წამოვიდა, არ არსებობს ამ მუსიკას რომ მოუსმინო და რაღაცა საოცარი ემოცია არ გამოიწვევს. რაღაცნაირი მუსიკა, არ ვიცი. თან გიხარია, თან რაღაცნაირი შეგრძნება მოდის და თან ბოლოს იმედიც გიყვება რაღაცნაირი. ბოლო აღმოჩენა. ხათაშორის ცოტა ხნის წინ ვიყავი ბერლინში. ჩემს დასთან სამოგზაუროდ სწავლედი და ბოლოს აღმოვაჩინე რომ ძალიან მინდა ისევ სწავლა. არ ვაკლატარა გოგო, მაგრამ მინდა კიდე რაღაცა ვისწავლო ჩემს პროფესიაში განვითარდე, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ხვდები რომ რაღაც სადღაც გავიჭედე. Სულ ვარ კლავიშთან, ჩემს საყვარელ ადგილას, რაღაცებში ძიებაში ვარ, მაგრამ გრძნობ რომ კიდე მინდა სწავლა ჩემთვის რა, რომ რაღაცები ვისწავლო, განვითარდე. ის რაც ჩემზე არიცით. მეორე პროფესია ჩემი არის საერთაშორისო ურთიერთობები ესპანური ენის განხრით. Yo hablo en español poquísimo. მაგრამ ყოველს გონია რომ ვიცით გადასარევად ფრანგული, მაგრამ არ ვიცი, გატყვებთ ჩემი კარგი გამოთქმა. არ ვიცი ფრანგული ისე კარგად, როგორც უნდა ვიცოდა. ჩემი სუპერ ძალაა, ჩემს მეგობრებს თუ კითხავ, გონი გამომდის ადამიანების გამხნევება და მიხარია. მაგრამ ყველაზე ცუდია რომ ჩემს საკუთარ თავს ვერ ვამხნევებს, როგორც სხვა შემიძლია გავამხნევო. სუპერ ძალაა ეს თუ არა, გონი რომ ყველაზე კარგად მაინც სცენაზე ვგრძნობ სუპერმენად თავს. რაც ჩემში არ მომწონს, ო ძალიან ბევრი რამე არ მომწონს ჩემში. ვარ ძალიან ემოციური, ძალიან ემოციური, რაც ძალიან მიშლის ხელს. ბევრ რაღაცას განვიცდი ზედმეტად, რაც არ უნდა განვიცადო. შეიძლება ვიღაცას გაეცინოს, მაგრამ აი ურთიერთობებში ალბათ უფრო ადამიანებთან რა, მომთხოვნი ვარ, მაქსიმალისტი ვარ ურთიერთობაში, იმიტომ რომ მიყვარს გაცემა და მინდა იგივეს მიღება. რეალურად ვაქცევდი იმოცნებას, რაც ძალიან მინდა და უკვე წლებია ჩაფიქრებული მაგის პროექტი, რომელიც ძალიან მინდა რომ განახორციელო და არ გამოდის. ვერ ვალაგებ რაღაცებს, აი ორგანიზატორულ ფონდში საერთოდ არ გამოჩნია და მჭირდება ადამიანი, ვინც დამილაგებს. მე მხოლოდ მინდა რომ ვიმღერო, ხო შეიძლება ესე. აი მხოლოდ ვიმღერო და სხვამ გამიკეთოს ეს. ხო შეიძლება ესეთი ქვეყანაში ვცხოვრობდეთ, ხო ასე უნდა ვიყოთ, ხო? ამ რეალობას ვაქცევდი, აი გავაკეთებდი იმ პროექტს, რაც ძალიან მინდა. ქართული მუსიკა წარს სულში ახლა მომავალში. ქართული მუსიკა იყო ძალიან საინტერესო, მაგრამ დღეს იკვებება წარსული მუსიკით. განვითარება გჭირდება მეტი და მომავალში მგონია რომ უფრო მეტად განვითარდება ქართული მუსიკა და უფრო თანამედროვეც იქნება. ჩვენ გვეშინია თანამედროვეობის ხანდახან ქართულ მუსიკას ეშინია, იმიტომ რაღაც ჩარჩოების დარღვევა არ გვინდა. ვინც როგორც გრძნობს ისე უნდა იმღეროს. რა ეს არავის არ დაუწერი რომ ქართული სიმღერა მაინდამაინც ასე იმღერება. თუ შინა ქართველი ხარ, ასე გრძნობ, ასე გემღერე. ვისი სიმღერაც სულ მინდა. ეს არ არსებობს რანა როისი სიმღერაც სულ მინდოდეს, მაგრამ რა არის? ცი არის ერთი ამოჩემებული ბოლოს მელოდია, რომელიც აი ცოტა ხრისტიან დავწერე რა პერიოდში, ცი აი ბავშვები რო გავუშვი სკოლაში და სუმარტო რო ხარ და
აი ამ ხეც რო გახედა. როგორი დილა იყო, იცით? სისხლის ფერი ქონდა თაწმინდას. და ეს მელოდია სულ მეღერება. აი ეს ბოლო პერიოდი ამ მელოდიას მღერი და მინდა რომ რაღაცა კიდე რაღაც რაღაცები შემატო. კონცერტის შემდეგ ვარ რაღაცნაირად ცოტა ემოციურად დაცლილი და ჭირდება ამ ყოველფრის აღდგენა. Да, ყველაზე კარგად გრძნობ თავს ისე მეგობრებთან, რომ ჭირდება ამ ყოველფრის ისა გაზიარება და მიყვარს, როდესაც უზიარებ მეგობრებს. ჩემი შვილები მასწავლიან, როგორ ვიყო თავისუფალი. იმიტომ რომ მე გავიზარდე ისეთ პერიოდში, სადაც არ იყო თავისუფლება. Да гинда არ გინდა ჩვენზე აისახა ამ რაღაც შეგვეჭილობა. თუნდაც მუსიკასაც რა ეხა რო ხდები, იმიტომ რომ ეხა ვიხსნები ნელ-ნელა. ბოლო წლებია უფრო მეტად ვცდილობ რა ეს ჩემი შეგვეჭილობა რაც იყო, ხო? რაც იმოქმედა იმ პერიოდში ჩემზე. ბორკილივით იყო და ვცდილობ რა ეს ბორკილები გავიხსნა და ჩემი შვილები მეხმარებიან ამის გახსნაში და თავისუფლებაში ვუსმენ, ვცდილობ და ვუსმენ დღევანდელ თაობას, კადრი რომელიც ძალას მატებს. აი ჩემი შვილები რო გაჩნდნენ და გულზე რო დამიწვინეს. ეგ კადრი იყო ძალიან საოცარი, ისეთი დაუვიწყარი. ეგ კადრი არის არამოდის ჩემი მეხსიერებიდან და ალბათ არც არასდროს არ ამოვა. მუსიკალური კონკურსის დადებითი მხარე. ბევრი კონკურსი მაქვს, ასე ვთქვათ, გავლილი, ბევრი საერთაშორისო კონკურსი და სულ რას ვფიქრობ, ის რატომ მქონდა ესეთი წყურვილი ამ კონკურსების? აი მართლა არ ვიცი, აი ვინ მაძალებდა, არც არავინ. ჩემი თხიურები რო გადახედოთ, შენახული მაქვს. რაღაცა ჩემი ისინი მქონდა მორალი. რაღაც ის დამტკიცებაში ვიყავი, არ ვიცი, ალბათ საკუთარ თავს ვუმტკიცებდი, რომ რაღაცა შემიძლია. და ეს იყო კონკურსები. ერთ კონკურსზე რო გავედი, აუ ვიფიქრე, რა მაგარია, გავიმარჯვე. მერე მეორეში რაღაცნაირად და საკუთარ თავს უმტკიცებ, რომ რაღაცას წარმოადგენ. აი, სა კარგი კონკურსი, რომ შენ თავს უმტკიცებ, ვითარდები და რაღაცნაირად ფრთები გესხმება. აი, ეს არის კონკურსი. და რაც უარყოფითი აქვს კონკურსს, ძალიან დიდი სტრესია და ცოტა ფსიქიკაც უ ისეთი ხარ ძალიან ემოციური და განიცდი ყველაფერს, ჯობია არ მიიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ რა არის, ხო? საერთოდ ზოგადად მუსიკაში შეჯიბრის არ მჯერამე. აბსოლუტურად ყველა თავის თავისებურია, ეს ესეთია. მაგრამ ნუ რახან კონკურსია, მე მომცა ძალიან დიდი გამოცდილება. ხო, ეხლა რო უკვირდები, ძალიან დიდი გამოცდილება, თავდაჯერებულობა. რაც არ მქონდა. შეყვარებული სოფო. სოფოს შეერდება ბევრი სიყვარული. ძალიან ბევრი, იმიტომ რომ სიყვარულს გარში ვერაფერს ვერ აკეთებ. მართლა ვერაფერს ხარ გამოფიტული, შეყვარებული სოფო არის. ცოტა ქერქეტა, ცოტა რაღაცნაირი არეული, დარეული და სულ შეყვარებული ვარ. იმიტომ რომ ჩემთვის სიყვარული არის ძალიან მნიშვნელოვანი ძალა. პირველ რიგში ჩემს პროფესიას შეერდება ბევრი ესეთი ემოცია რა. საფრე ემოციები რომ გაკეთებინოს საქმე. ერთი გადაწყვეტილება და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება რაც მივიღე, ეს არის ძალიან სწორი არჩევანი გავაკეთე, მნიშვნელოვანი. ეს ადამიანი ავირჩევისთანაც ერთად ცხოვრობ დღეს. იხარია რომ ეს გადაწყვეტილება მივიღე. ის აზრსაც ვითვალისწინებ, აი მე სულ მთელი ცხოვრება ვიღაცის აზრს ვითვალისწინებ. ეხლა ვცდილობ რა არავის აზრი არ გავითვალისწინა, გაუბრასდი. ეხლა მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ თავს უსმენ. ერთი რჩევა, არ მიყვარს ეს რჩევების მიცემა ადამიანებს, ანუ ეს რჩევა, რომ აი მე ვურჩიო და უბრალოდ აი შეიძლება აღარ შევჭამოთ ერთმანეთი. აი ეს ჭამა აღარ მინდა, რომ ჩემს ქვეყანაში იყოს რა და აი რაღაცნაირად დამშვიდეს დაწყნარდეს სიტუაცია, მაგრამ არ ხდება, იმიტომ რომ აი ესეთი ესეთ გარემოში ვარ და ძალიან რთული თარებაში ვარ. რჩევა იქნება ალბათ ის, რომ უფრო მეტად მივიღოთ ცხოვრებისგან სიამოვნება, იმიტომ რომ არაფერს ასრე აღარა, აი მაგას მივხვდი. მომავალში მე ვხედავ ისევ და ისევ სცენაზე, ისევ და ისევ ვიმღერებ იმას მე რაც მინდა, გავაკეთებ იმ პროექტებს, რომლებიც ჩაფიქრებული მაქვს. არ აქვს მნიშვნელობა ამას დღეს გავაკეთებ, ხვალ გავაკეთებ თუ 20 წლის მერე გავაკეთებ მაინც იმას მე რაც მინდა. შეიძლება რთულად გამოვიდეს ეს ყველაფერი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ გავაკეთებ იმ ჩაფიქრებულ ამბავს. ამ ინტერვიუს შემდეგ ეხა გვეწყება ახალი წლის მზადება, კონცერტები და მივდივარ რეპეტიციაზე და დატვირთული დღეები გველის და მიყვარს ზოგადად ახალი წელი. და ბოლოს წინადადება, რომელსაც დავამატებდი, მივიღოთ მაქსიმალური სიამოვნება. ეგ არის და ეგ.